საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ერთი წლის განმავლობაში პროდუქტებზე ფასებმა საგრძნობლად მოიმატა. აღნიშნულს ადასტურებს ოცურგეთელი მოქალაქეებიც, რომლებიც აღნიშნავენ, რომ პანდემიის ფონზე სიღარიბის ზრდა დიდი ხანია მიმდინარეობს. სამომხმარებლო პროდუქტებზე და მედიკამენტებზე ფასები სულ უფრო მეტად იზრდება და გაძვირებული პროდუქტის შეძენაზე ფიქრი სამუშაოს გარეშე დარჩენილებს თავარ საზრუნავად ექცათ. მომატებულიცა და მეტიც რა ვიცი, აბა რა მომატებული, ვერაფერს ვერ იყიდი. ოკი არის, მომატებული არის. ან რას თქვა? ფაქტიურად ყველაფერს. ყველაფერი ძვირი. ასე როგორ უნდა ვითხოვოთ, მე აგერი პენსიონერი მყავს, მე პენსიონერი ვარ. ავატყოფი ბაღნები ხახი ორი და რამე არ გვაქვს, ამ მეღამ ჭამთ. როგორ შეიძლება? ანუ ასეა მომატებული თქვენი აზრით, ანუ ყველაფერზე მომატებულია, რომელია აფიბებო, ფქვილი, შაქარი, ბრინჯი. Რა ქვია იმას? გრეჩი ხარ რომ არის? საშინელი გაძვირებულია, ყველაფერი მომანტებულია. წამლების და ყველაფერი პროდუქტი. ამ პროდუქტებზე საშენად. ძალიან მდგომარეობაშია ხალხი ნამდვილად და შეიძლება ხა ერთეული რაღაცას ყიდულობდეთ. გლეხების ნამუშევარზე არაფერი არ არის მომანტებული და რაც შეხება ხა რაც შემოდის ზეთის და ასეთ რაღაცები ნამდვილად მომანტებულია. ორი სკვილების ამ ხელა მომატება არ უნდა დაანებოს თვით თავრობამ ბიზნეს მეც მე ვიცი რომ იქ სათავეში არა ასე გაძვირებული ეს უკვე არის ფიქრობ ხალხის ბრალი ყველაფერზე მომატებულია სულ ვერაფერს ვერ იყიდი გლეხს არაფერი აღარ გააჩნია უკვე ყველაზე წაქცეული დარჩა გლეხი დღეს თუ მაღაზიაში ახვალ ვერაფერს ვერ იყიდი სხვა რა არის გლეხის თუ ახლა სამსახური გლეხს არ აღნაგდათ ეს არის ძირითადი არის პურის ფქვილი, ზეთი, შაქარი, რომელიც ვაშლი იყიდი თუ არ იყიდი აზერი არა აქვს, მაგას შეიძლება არ იყიდო და უამრავ პურის გარეშე არსებობა შეიძლება. ასეა, ღებულობს კაცი 220 ლარ პენსიას, წამლებში არ ყოფნის ეს ფული. ხელი ჩამოვედი თურქეთიდან და რომ არ ჩამოსულიყავი და იქ რომ არ მომუშავა ალბათ რა ვიცი, ჩემო ძაღლს ძალიან გაგუჭირდებოდა და ჩემნაირები კიდევ ბევრია, მაგრამ რამდენია რომ წასვლას არ შეუძლია, შრომას არ შეუძლია და ფაქტურად ბაზარი ცარიელი არის. და რაც ვიყიდე, ხო, ცეცხლის ფასები დავხტო. ძალიან ძალიან დიდი ფასები დავხტო, მომატებული ყველაფერზე, თითქმის გაორმაგებული 10 თვე. და 10 თვე აქეთ არ ყოფილიყავ და კატასტროფული ფასები დავხტო. ქვილი მაგალითად ძალიან გაძვირდა 37 ლარი არის. ეთი მე შოკი. კი, ზეთის, კი, გაძვირებულია საკმაოდ. ყველაფერი გაძვირებულია. ერთი წლის განმავლობაში საქსტატის ინფორმაციით ზეთი 23%-ით, თევზეული 9%-ით, რძის ნაწარმი 8%-ით, პურ პროდუქტები კი 7%-ით გაძვირდა. როგორც მათ მიერ გამოქვეყნებულ ინფლაციის მაჩვენებელში აღნიშნული, 2020 წლის ნოემბერში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.9%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 3.8% შეადგინა.